ვლადიმერ პუტინის განცხადებით უკრაინაში ეგრეთ წოდებული სპეციალური სამხედრო ოპერაციის ჩატარების სამი ძირითადი მიზანი არსებობს. უკრაინის დემილიტარიზაცია, უკრაინის დენაციფიკაცია და ნატოში უკრაინის შესვლისთვის ხელის შეშლა. დღესდღეობით კი მსოფლიოში თუ არა ევროპის კონტინენტზე მაინც უკრაინას ჰყავს ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი და გამოწვრთობილი შერაღებული ძალები. ჯარისკაცები და ოფიცრები, ხოლო ფრონტის ხაზებზე არსებული არც თუ ისე სახარბიელო ვითარება თავისუფლად შეიძლება აიხსნას იმ პაუზით, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს აღებული, როდესაც საქმე ეხება უკრაინისათვის შესაბამისი მასშტაბით სამხედრო დახმარების გაწევას. უკრაინის დემოკრატიულად და ლეგიტიმურად არჩეული ხელისუფლებაც კვლავ ძალაშია, ხოლო ნატოს რიგებში ორით მეტი სახელმწიფოა გაწევრიანებული, ვიდრე ეს 2022 წლის 24 თებერვალს იყო. წელს ვაშინგტონში ივლისის თვეში იზეიმებენ ჩრდილოატლანტიკური ალიანსის დაარსებისგან 75 წლის გასვლას და ასევე ნატოს რიგებში ორი სახელმწიფოს შვედეთისა და ფინეთის მიღებას. საინტერესოა ნახოთ, თუ კი რა სამხედრო რესურსი მოაქვს ამ ორ სახელმწიფოს ნატოსთვის. დავიწყოთ შვედეთით. ეს გახლავთ კონსტიტუციური მონარქია, მისი მოსახლეობა შეადგენს დაახლოებით 10 მილიონი ადამიანს და ამ სახელმწიფოს აქვს საკმაოდ დიდი სამხედრო ტრადიციები. ერთ დროს შვედეთი გახლდათ იმპერია და ის ეცილებოდა მოსკოვის ბალტიისპირეთის ფლობაში. ბოლო ომი, რომელიც შვედეთის სამეფომ აწარმოა, გახლდათ 1814 წელს. რაც შეეხება შვედეთის სამხედრო ძალების შესახებ არსებულ დეტალებს. 25,000 სამხედრო ირიცხება შვედეთის შერაღებულ ძალებში და აქედან 3,000-მდე გახლავთ სამხედრო საჰაერო ძალების მოსამსახურე პირი, კიდევ 3,000 კი სამხედრო ფლოტში მსახურობს. დანარჩენი პირები კი სახმელეთო ძალებში მსახურობენ. რაც შეეხება სამხედრო საჰაერო ძალებს, ამ 212 აპარატიდან იგულისხმება სამხედრო შეულმფრენები, გამანადგურებლები, ბომბდამშენები, მოიერიშეები. არტილერიაში კი ყველა სახის არტილერია, კლასიკური ჰაუბიცები და სარაკეტო არტილერია. რაც შეეხება საზღვაო ფლოტს, შვედეთს ჰყავს 5 წყალქვეშა ნავი, 7 კორვეტი და ასევე სხვადასხვა ზომისა და წონის სამხედრო საზღვაო ხომალდები. რაც შეეხება ფინეთსთან დაკავშირებით საუბრისას, ჩვენ ყველას გვახსენდება 1939-40 წლებში მიმდინარე ზამთრის ომი, რომელიც დაიწყო საბჭოთა კავშირის თავდასხმის შედეგად ფინეთზე და მიუხედავად იმისა, რომ საბოლოო ჯამში კრემლმა გამარჯვება მოიპოვა, 200,000 საბჭოთა ოკუპანტი განადგურდა, ხოლო 200,000 საბჭოთა ოკუპანტი დასახიჩრდა ამ ომის შედეგად. რაც შეეხება ფინეთის სამხედრო საჰაერო ძალებს, დაახლოებით იგივე რაოდენობის ჯარისკაცები, მეზღვაურები და სამხედრო პილოტები ყავს ფინეთს როგორც შვედეთს. რაც შეეხება სამხედრო საჰაერო ხომალდებს, მცირედით ნაკლები რაოდენობით ყავს ფინეთს ისინი, მათ შორის არის 27 სამხედრო შეულმფრენი და 55 იერიშე, დანარჩენი სამხედრო საჰაერო ხომალდები გახლავთ სატრანსპორტო დატვირთვის და მარგალიტი მთავარი ფინეთის შერღებული ძალების გახლავთ ევროპაში ყველაზე დიდი საარტილერიო შენაერთები. რაც შეეხება ფინეთის სამხედრო საზღვაო ფლოტს, ის გახლავთ ძალიან მოკრძალებული. უკრაინაში რუსული ინტერვენციის თამდევი გეოპოლიტიკური მოვლენების შესახებ სასაუბროდ ჩვენ დღეს მოვიწვიეთ თავდაცვისა და უსაფრთხოების კვლევების სამეფო ინსტიტუტის რუსის მკვლევარი შავი ზღვის რეგიონისა და რუსეთის მიმართულებით ნათია სესკურია. მოგესალმებით ქალბატონ ნათია და დიდი მადლობა დროს რომ გითმობთ. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ამჟამად აღმოსავლეთ ევროპაში მიმდინარეობს ცივი ომის შემდეგ ყველაზე მასშტაბური სამხედრო მანევრები ნატოსი და როგორ შეაფასებდით ზოგადად ალიანსის მიერ წარმოებულ პოლიტიკას ამ ომის ფონზე, როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი თვალსაზრისით? კი ბატონო, ეს სამხედრო წვრთნები ძალიან მნიშვნელოვანია. Steadfast Defender-ი არის ყველაზე ერთ-ერთი მსხვილი სამხედრო წვრთნა, რომელიც 31 ქვეყანას მოიცავს და 4 თვის განმავლობაში განხორციელდება სხვადასხვა ტიპის მანევრები და შესაბამისად ეს არის ძალიან მრავალკომპონენტიანი სამხედრო წვრთნები, რომელიც ასევე გარკვეული ელემენტები ამ წვრთნების სხვათა შორის მოლდოვის ტერიტორიაზეც განხორციელდება, რაც ძალიან საინტერესოა. ზოგადად, რაც შეეხება ნატოს გარშემო განვითარებულ მოვლენებს, რა თქმა უნდა, უკრაინის ომმა ძალიან ბევრი რამ შეცვალა, როგორც მსოფლიოში, ისე ნატოს გათვლებში და შესაბამისად ჩვენ აბსოლუტურად ახალ უსაფრთხოების გარემოს ვხედავთ, რაშიც ნატოს ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და დღესდღეობით ნატოს ქვეყნების მხარდაჭერა უკრაინაში არის გადამწყვეტი უკრაინისთვის, რამაც უკრაინა შეაძლებინა, რომ აქამდე გაუწიოს წინააღმდეგობა
რუსეთის სამხედრო ძალებს. ნატოს მხარდაჭერის კუთხით 99% მხარდაჭერისა ნატოს ქვეყნებზე მოდის, რაც უკრაინის მიმართ იქნა გაწეული ბოლო 2 წლის განმავლობაში, რაც ცალსახად ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა, რა თქმა უნდა, არის გარკვეული კრიტიკული მოსაზრებები. მე ვიმყოფებოდი ვილნიუსის სამიტზე გასულ წელს და აღსანიშნავი იყო მაგალითად უკრაინის ძალიან ესეთი კრიტიკული განწყობები იმასთან დაკავშირებით, რომ ალიანსში გაწევრიანების საკითხი ჯერჯერობით ძალიან გაურკვეველია და მე არ მაქვს მოლოდინი თუნდაც რომ 75 წლის თავის აღსანიშნავად ვაშინგტონის სამიტზე შეკრებილი ალიანსის წევრები მიიღებენ გარკვეულ გადაწყვეტილებას ამ კუთხით და ძალიან მკაფიოდ ითქვა ვილნიუსშიც, რომ სანამ ომი იქნება უკრაინის ტერიტორიაზე, ეს საკითხი იქნება დარჩება გადაუწყვეტელი. თუმცა გარკვეული წინსვლები არის იმ კუთხით, რომ მაგალითად მაპის კომპონენტი იქნა ამოღებული უკრაინის გაწევრიანების წინაპირობიდან და ასევე შეიქმნა ნატო-უკრაინის საბჭო, რომელმაც ჩაანაცვლა არსებული ნატო-უკრაინის კომისია და იმ კომისიისგან განსხვავებით, რაც აქამდე ფუნქციონირებდა, ამ საბჭოს მოწვევა უკრაინას თავად შეუძლია და ეს არის უფრო, ასე ვთქვათ, მაღალი დონის სათათბირო მექანიზმი. თუმცა, რა თქმა უნდა, გამომდინარე იქიდან, რომ ომი მიმდინარეობს, ნატოს ქვეყნების მხარდაჭერა იქნება გადამწყვეტი და დღეს ვიცით, რომ უკრაინას აქვს გარკვეული ჩავარდნები, აქვს საჭიროება შეიარაღებისა, რა კუთხითაც ნატოს ქვეყნები არიან მთავარი მიმწოდებლები უკრაინისთვის და ჩვენ ვიცით, ვხედავთ, რომ უკვე გარკვეული პრობლემები არსებობს თავად ნატოს ქვეყნებში, თან განსაკუთრებით აღსანიშნავია ის, რომ ძალიან ბევრი ქვეყანა, ბრიტანეთი, ამერიკის შეერთებული შტატები საარჩევნო პერიოდში იმყოფება. ბრიტანეთთან მიმართებაში არ არსებობს კითხვები ამ ეტაპზე, თუმცა იგივეს ვერ ვიტყოდით მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებზე, სადაც სიტუაცია ძალიან არასტაბილურია ამ კუთხით და ბაიდენის ადმინისტრაციას თავად უკვე აქვს გარკვეული პრობლემები, რომ გაიტანოს ის ინიციატივები, რა ინიციატივებიც არის გადამწყვეტი უკრაინისთვის, რაც რა თქმა უნდა სამომავლოდ უფრო მეტ გაურკვევლობას ქმნის იმას თუ გავითვალისწინებთ განსაკუთრებით, რომ ჯერჯერობით ძალიან ისეთი თანაბარი ბრძოლაა და არც კი ვიცით, შეიძლება დონალდ ტრამპიც კი ვიხილოთ ამერიკის შეერთებული შტატების მომავალ პრეზიდენტად, რომელსაც აქვს ძალიან ისეთი უკრაინისთვის არასახარბიელო გამოსვლები და ინიციატივები, რაც არ ამგონია, რომ უკრაინას წაადგეს. შვედეთისა და ფინეთის ნატოში გაწევრიანება რისი მომტანი იქნება პირველ რიგში ამ სახელმწიფოებისთვის, შემდგომ ალიანსისთვის და მოსკოვში როგორ შეხვდნენ ამ ამბავს? ეს ძალიან მნიშვნელოვანი განვითარებაა, რაც პირდაპირ უკავშირდება, რა თქმა უნდა, უკრაინაში არსებულ ომს, რუსეთის აგრესიას. ალიანსში შვედეთის და ფინეთის გაწევრიანებით ნატოს 1200 კილომეტრის სიგრძის საზღვარი რუსეთთან 2500 კილომეტრამდე გაიზარდა, რაც პირდაპირ, ასე ვთქვათ, პირდაპირი შედეგია რუსეთის ქმედებებისა, რადგან როგორც ჩვენ ვიცით, შვედეთს და ფინეთს აქამდე არ ჰქონდა ნატოში გაწევრიანების სურვილი და საზოგადოებრივი აზრით ბოლო პერიოდში დრამატულად შეიცვალა ნატოში გაწევრიანების მომხრეთა რიცხვი და დრამატულად გაიზარდა ამ ქვეყნებში. თავად რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი მუდამ იმეორებს იმას, რომ ნატოს გაფართოება არის პირდაპირი საფრთხე, მისი ქვეყნის ყველაზე დიდი ეროვნული უსაფრთხოების გამოწვევა და საფრთხე და ამით, ასე ვთქვათ, ხსნის იმას, რომ მას თუნდაც თქვა საქართველოს შემთხვევაშიც ბუქარესტის სამიტი იყო ერთ-ერთი მაპროვოცირებელი, როგორც თქვა, ის ამას განმარტავს შემდგომი ქმედებებისა და რა თქმა უნდა 2022 წლის უკრაინაში ომის წინაპირობაც, როგორც ის რუსულ ნარატივებს თუ მიუყვებით, იყო ის, რომ ნატოს სურდა რუსეთის გარშემო ექსპანსია, რაც რა თქმა უნდა არ წარმოადგენს სიმართლეს, რადგან რეალურად უკრაინის გაწევრიანება
ნატოში 2 წლის წინ კიდევ უფრო მეტი კითხვის ნიშნის ქვეშ იდგა, ვიდრე ახლა დგას, თუმცა ახლაც არ არის ეს თემა, რა თქმა უნდა, გადაწყვეტილი. და აქედან გამომდინარე, ეს პირდაპირ რუსული აგრესიის შედეგია, რომ ამ ქვეყნებმა გადაწყვიტეს და მოსახლეობამაც ამ ყველაფერს დაუჭირა მხარი, რომ მათი მედეგობა უფრო გაიზარდოს და ისინი იყვნენ კოლექტიური თავდაცვის ხოლგის ქვეშ. ფინეთის გაწევრიანება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მარცხია რუსეთისთვის, რაც მნიშვნელოვნად გააფართოვებს ნატოს გავლენებს ბალტიის ზღვაზე და ზოგადად, რა თქმა უნდა, ეს ორი ქვეყანა ნატოს ალიანსს კიდევ უფრო გააძლიერებს, ვინაიდან როგორც თქვენ შესავალშიც აღნიშნეთ, ძალიან მნიშვნელოვანი სამხედრო შესაძლებლობები აქვს ამ ქვეყნებს. მაგალითად, 5.5 მილიონიანი მოსახლეობისთვის ფინეთს წვენდელების რაოდენობა საკმაოდ დიდი ყავს. ყოველწლიურად მინიმუმ 21,000 წვენდელს ამზადებს და 900,000 სარეზერვო ძალა ჰყავს. შვედეთის შესაძლებლობები ამ კუთხით მნიშვნელოვნად ჩამორჩება ფინეთისას, თუმცა 57,000 570,000 შეადგენს მისი სარეზერვო ძალა და შვედეთმა, როგორც ვიცით, ბოლო წლების განმავლობაში ეს არ მოხდა უკრაინის ამჟამინდელი ომის ფონზე, არამედ უკვე 2014 წლიდან მოყოლებული გარკვეული ცვლილებები შეიტანა საკუთარი თავდაცვის დაგეგმვის პროცესში და 2018 წლის დასაწყისში აღადგინა ასევე გაწვევაც, რომელიც 2010 წელს გააუქმა და შემდგომ ეს გადაწყვეტილება იქნა გადახედილი. შვედეთი და ფინეთი ისედაც ნატოსთან ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობდნენ 1994 წლიდან და ისინი იღებდნენ ნატოს სხვადასხვა მისიებში მონაწილეობას, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილება მათი ალიანსში გაწევრიანებისა ძალიან მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ ამიერიდან ამ ორ ქვეყანაზე ვრცელდება უსაფრთხოების გარანტიები და კერძოდ ნატოს მეხუთე მუხლის გარანტიები, რომელიც მათ იცავს აგრესორი რუსეთისგან და რა თქმა უნდა, თუ რუსეთი გადადგავს გარკვეულ ნაბიჯებს, უკვე ეს ორი ქვეყანა იქნება კოლექტიური თავდაცვის ხოლგის ქვეშ. ალბათ არათია. დემოკრატიული დასავლეთ თქვენ ისაუბრეთ იმ კრიზისზე, რომელიც არსებობს ვაშინგტონში პოლიტიკური მიზეზებით და ეს ხელს უშლის ამ ეტაპზე უკრაინისათვის შესაბამისი რაოდენობით იარაღის მიწოდებას და მეორე მხრივ ჩვენ არ ვიცით ამ ეტაპზე შეძლებს თუ არა ევროკავშირი ჩანაცვლებას ამერიკის შეერთებული შტატების, მაგრამ თეირანი, ფხენიანი საკმარისად ამარაგებენ მოსკოვს. რას გვეტყოდეთ ამასთან დაკავშირებით? კი ბატონო, ეს ნამდვილად ასეა. ევროკავშირი ამერიკის შეერთებული შტატების ჩანაცვლებას ვერ შეძლებს დიდი ალბათობით. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ის იმ დახმარების პაკეტის 60 მილიარდიანი დახმარების პაკეტის ბედი, რაც ჯერჯერობით გადაუწყვეტელია ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან და ამ კუთხით ბაიდენის ადმინისტრაციას საკმაოდ დიდი პრობლემები აქვს რესპუბლიკელებთან მიმართებაში. თუმცა რა თქმა უნდა, ძალიან კარგია ის, რომ ევროკავშირის ფრონტზე მოხდა შეთანხმებას მიაღწიეს, კონკრეტულად უნგრეთის ბარიერი იქნა გადალახული ჯერჯერობით და 50 მილიარდი ევროს მოცულობის დახმარების პაკეტი იქნა გამოყოფილი უკრაინისთვის, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ ძალიან დიდი ალბათობით ზაფხულის პერიოდში ჩვენ ვნახავთ რუსეთის გააქტიურებას, კიდევ უფრო გააქტიურებას და შეტევას. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს საკითხი, რაც თქვენ ახსენეთ კონკრეტულად რუსეთის იარაღით მომარაგება ირანისგან და ჩრდილოეთ კორეისგან, არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც მნიშვნელოვნად ასუსტებს თუნდაც იმ სანქციების ეფექტურობას, რა სანქციებიც იქნა დაწესებული და შემდგომ უკვე არაერთხელ გამკაცრებული, როგორც ამერიკის შეერთებული შტატებისგან, ისე
ევროკავშირის მხრიდან. რუსეთი ირანისგან იღებს ბალისტიკურ რაკეტებს, დრონებს და ასევე ჩრდილოეთ კორეაც აქტიურად ამარაგებს რუსეთს და კიდევ უფრო როგორც დასავლური მედია ავრცელებს, კიდევ უფრო მეტად იგეგმება ამ სამხედრო თანამშრომლობის გაღრმავება ამ ქვეყნებთან, რაც რა თქმა უნდა რუსეთისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან მას ეს სანქციები უქმნის გარკვეულ პრობლემებს, თუმცა რუსეთმა შეძლო საკუთარი ამ გადაწყობა და მორგება ამ სიტუაციასთან და რასაკვირველია ალბათ, როდესაც რუსეთმა გადადგა ეს ნაბიჯი, მოლოდინიც არსებობდა მათი მხრიდან, რომ ეს სანქციები იქნებოდა დაწესებული. აქედან გამომდინარე, უკრაინას კიდევ უფრო მეტად ჭირდება დასავლეთის ნატოს ქვეყნების მხარდაჭერა და ამ მხრივ, რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა იქნება გადამწყვეტი და იმედია, რომ ამ 60 მილიარდის დოლარის ბედიც მალე იქნება უკრაინის სასიკეთოდ გადაწყვეტილი.